გორშე შაუმიანის ქუჩაზე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა ერთმანეთს საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავი სუბარუსა და 011 მარკის ავტომანქანები შეეჯახნენ. 011 მარკის ავტომანქანაში მჯდომმა ორმა მგზავრმა სხეულის მსუბუქი დაზიანება მიიღო. მათ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ პირველადი დახმარება ადგილზე ჩაუტარა. ექიმების თქმით, მგზავრებმა სტაციონარში გადაყვანა არ ისურვეს. მსუბუქი დაჟეჟილობა გუმკერდის უარი განაცხადა დახმარებაზე ერთმა ახალგაზრდამ. მეორეს 1 სანტიმეტრიანი ნახეთქი ჰქონდა მუხზე, ასევე მსუბუქი და ისა დაჟეჟილობა ამანც უარი განაცხადა. ადგილზე პირველი დახმარება გაეწია და წავიდნენ. შემთხვევის ადგილზე საპატრულო პოლიციის თანამშრომლები მივიდნენ. მიმდინარეობს გამოძიება.